ასაკ იქნება, ხო? მოვითხოვოთ, მოვიდეს! ვინ არის? სად არის? რატომ გავართ აქა? რის გამო გავართ აქა? ვიყინებით, შვილებით, ოჯახებით, თავით, მეუღლეებით, ძმებით, დებით. რატო ვართ ამ დღეში? გამაგებინეთ პასუხი. არავინ არ გცემს პასუხს. ვინმე გცემს პასუხს? ვისია ეს ბინები? რატოა ეს ბინები? რატო არ არის ხალხი? შეგნით ჩასული. გამეცით პასუხი ხალხო. გეკითხებით ყველას. გეკითხებით. რატო დგანა? ეს ადამიანები რატო დგან არიან? ჩვენ წინააღმდეგ რატო არიან? ეს ადამიანები ჩვენ წინააღმდეგ. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მე ვარ უბრალო მოქალაქე. ჩვენი სულისწინი მე ყველას გენაცვალე გულში. წინააღმდეგობა არ ჭირდება. ჩემი გულის ტკივილი მაქვს. იმიტომ რომ საქართველოში ვცხოვრობ და ვარ უსახკარო ადამიანი. ჩემი დღე-დამოსება, ჩემი 35 წელი ვარ ქუჩაში. იმის გამო ვარ ქუჩაში, რომ არც შობელი მყავს, არც დედა მყავს, არც მამა მყავს და ვარ ქუჩაში 24/7-ზე. თქვენ რატო უნდა გაწუხებდეთ 24/7-ზე? აქ რატო უნდა იდგეთ და ჩვენ ასე უნდა ვიყოთ 20 უკაცრავად ცოტა თუ შეგიძლიათ უკან გაწიოთ მონასემსახურებიან დიდი ბოდიშის მოხდით თქვენ რატო უნდა იდგეთ ჩვენ წინააღმდეგ თქვენი მესმის გამეგება ყველანაირად გამეგება აი შეხედე ერთმა ადამიანმა ვიღაცამ ჩამოიარა და ამდენი თანამშრომლებით გახართ იმის გამო რომ ხალხი არ შევიდეს ამ რავი სახლია თუ ბინაა თუ რას რო არსებობს ხო ანუ ეს ჩამორთმეული ბინებია გუშინ 24 ისვი იყო და გუშინ აი იმ ბატონს ჩამოერთვა ეს ბინები რომ ასე გალი ბოსტურს ჩამოერთვა ჩერე სასამართლოთი მაგას ყველაფერს 24/7-ზე უყურებდა ჩამოერთვა გალი ბოსტურს და უნდა გადაეცეს უსახკაროებს და ეს ამდენი პოლიციელი როდგან აგებდა კი ბატონო თქვენი მოვალდებულება რომ ემსახუროთ საქართველოს კი მაგრამ აი ამდენი აი შეიძლება აქ ბევრი არ იყოს შეიძლება აქ იდგეს 100 კაცი მაგრამ ყველას უჭირს ყველას არა ანუ სახლი არა კარი არა ვიღაცა უჭირს თქვენი ვალდებულება მე მესმის გამეგება თქვენ სიტუაციაში შევდივარ კი ბატონო მაგრამ შინაურების საკითხთან თუ კი ეს ჩამორთმეული ბინები არსებობს ეს ჩამორთმეული ბინები თუ ერგება ამ ადამიანებს Cara, ბატონო ილია ნაცნობის სახეები ხართ და ძალიან კარგი მაგრამ ვიდან ტრანდეო კანონის დაცვას ემსახურებით საქართველოს კი ბატონო კი რა თქვენ წვითავს უნდა აბა ჩვენ არის ხომ შეიძლება რომ აბა ჩვენ წვითავს აბა ჩვენ ვივარ შევისუნა თქვენ ვისუნა ჩემო ხმა როგორ მივაწყინოთ მოკლედ ამაზე ვიდაკადაგოთ რა ჩვენ უნდა ჩვენ ეს სამბოდიში დამი აქ იყო შეკლებით ი რატო დგას ისედაც ვიცით და როგორ მივაწყინოთ თქვენს კითხვებზე
ვერ გაგცეთ მაგ პასუხი შემოტორო ვიცი ძალიან კარგად ჩვენი საქმე არ გედავა არაფერი ოდა მოვიდეს მეგობარო არაფერი შემოგევლით გუში მე პროსა მოვიწიეთ აგინახეთ პოლიციელების მიმართ და შემოგევლით აქ რატო გაახარ არა შეხედეთ შემგან ტემპერატურა აწეული გაქვს არა შემოგევლით მე ვარ ნაცვალ მდგომარეობაში ისე ქენით რომ კანონი არ დავარღვოთ არა შემოგედა არანაირი მე პროსტა და გამოხატვის თავისუფლება მე შემოგედა გულში მე ჩემი გამოხატე ამ წუთში და всё მე არაფერს საზოგადოებასაც უთხრა რომ საზოგადოებაში ტემპერატურა ანუ აი ნასვამი არ იმოქმედოს კანონში და მე რაც რომ შემოგევლეთ გულში მე რაც რომ მინდოდა თქვი დავასრულეთ შემოგევლეთ გულში გამჩენილმა ღმერთმა ასწლი განყოფონ მე ჩემი დავასრულე გენაცვალეთ გულში და ამის შემდეგ ვინც რომ მოვა არა გაქვს ქვენას ამოიგეთ თქვენ ზურგს უკან მაშინ ვინც გას იმან მოვიდეს და გასცეს ამ ხალხს და ჩვენ მე მას რაც რომ მივარ მე გავედი გვერდით კი რა მე ვიყოფები პორვალეთ და ტემპერატურაზე ამ ხალხი არის ამ შენობაში ამ შენობაში ხალხი არის რაც მას შენ ახლა ნასვამი ხარ და ნასვამი არა მიგაფიზელი ესეც ნასვამია არა მაშინ ჩვენ გაგვეცი ამდენი ხალხი ნასვამია მაშინ სვამი არიან მაშინ გაგვეცი აგე რა ვინც არაა ნასვამი მაშინ იმას გაესაუბრეთ და იმათან მოვიდეს ის ხალხი ვინც არის და საჭირო წელწადნახევარია უსახკაროა სახკარს ვითხოვ და ამაოდ სად არია ზუსტად წელიწადი და 3 თვის უკან იგივე აქციები იყო იგივე თავმოყრა იყო და არა ეს იმ ადამიანს ეკუთვნისო და იმ ადამიანს თუ ეკუთვნის ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს და მაგრამ რომ საქართველოს მოსახურებით ჩვენ არ გვეკუთვნით მე შვიდე თავრობა ამაზე ვინ გაგვცემს პასუხს გაგვაცით მაშინ ამაზე პასუხი არ მიგვიშვით იქამდე ვინც გაგვცემს პასუხს და არ აქ მოვიდეს ნება იბოძეს და აქ მოვიდეს თუ შარშანდულა დავწვეთ მერის სახლის შენობის წინ რომელსაც პასუხი დღემდე არ გვაქვს და დღემდე არ გამოსულა ჩვენამდე ისაც მოხსნეს და ისეც წავიდა თავის გზაზე ღმერთმა გაუმარჯოს ყველას მაგრამ ვინც არის ხო იმან უნდა მოვიდეს და იმან უნდა გაგწეს პასუხი მე ის ადამიანი ვარ ვინც შარშანდელთან მოყოლებული 24 საათი აქცია თუ ადამიანებია თუ ურთიერთობა ყველას გვერდში რომ ვდგევარ მაგრამ მე თვითონ არ მაქვს არავის და პასუხი არავისგან და მე ვის გავცე პასუხი თქვენ უნდა მითხრათ ამის პასუხი რომ მე ჩემს ზურგს უკან ჩემ ოჯახს გავცე პასუხი 24 საათი ეს ხო საქართველოა და ეს ხო სირცხვილია რა ვინც დგას მაშინ თქვენ ზურგს უკან მე მოვითხოვ კამერებშიც და საერთოდ მიაწოდეთ ჩემგან თამარა გაბაიძესკა რომ უნდა საუბარი მოვიდეს და გავესაუბრებით ყველა სათითაოდ ყველა სახელი თქვენ ახლა რას მოითხოვთ რომ კონკრეტულად თქვენ ითხოვთ იმას რომ პოლიცია მოგცეს საშუალება რომ შეხვიდეთ ამ კორპუსებში ამ შენობაში ეს ხო დაუშვებელია და ჩვენ კანონებს არ ვარღვევთ მაგრამ უნდა მოგცეს კი არა თავიანთ ოჯახებზეც უნდა იფიქრონ რომ ჩვენ არის გაჭირვებულები არ არსებობს თვით ოჯახი რომ არ ყავდეთ ესენი თავის სამსახურს აკეთებენ, იცავენ თავის საზღვრებს, მაგრამ იძულებულს ნუ გახდიან ამ ხალხს, რომ დაარღვიონ კანონები და იმაზე მეტი გააკეთონ, რაც უნდა მოხდეს. აი ეს უნდათ, რომ ჩვენ გაჭირვებულ ხალხმა თავზე ხელი ავიღოთ და ეს გავაკეთოთ, მაგრამ ჩვენც გვაქვს ჩვენი საზღვარი და ჩვენ ამას არ გავაკეთებთ. ჩვენ ვითხოვთ იმას რომ მოვიდეს პოლიციის უკან ვინც დგას ჩვენ ხალხის უკან თავრობა ვინც დგას ის მოვიდეს და გაცეს ამდენს არავინ არ მოვიდეს საღამოს 8 საათიდან იმართება უკვე საპროტესტო აქცია 4 საათი გრძელდება რატომ მოვა თბილად უნდა იყოს ეს რას ნიშნავს როცა თუ უნდა მეცოს და უნდა ვიდგე ამ სიცივეში რას ნიშნავს როცა არავინ არ მოვიდა არც თავრობიდან არც მერიდან ეს უპასუხისმგებლობა საქართველოს პატრონი არ ყავს, აი ამას ნიშნავს. ერთი აი ასეთ და მარტო მხოლოდ პოლიცია, მხოლოდ საავადმყოფო და ასეთ თავრობებშია მათი კანონები, თორე ამ ხალხს კანონი არ აქვს, სიტყვა არ აქვს, შეკითხვა არ აქვს, ვინ გამოვა და ვინ გასცემს პასუხს? ვინ გაგცემს პასუხს? აბა მითხარით. ჩვენ არ გვიცავთ?
ჩვენ არ საქართველოს მოქალაქეებს არ გვიცავთ? ხო შეგიძლიათ დაურეკოთ ვიღაცას უთხრათ და მოვიდეს და ჩვენ გადმესაუბროს გითხრას რაღაცა. აი თქვენ არ შეგიძლიათ თქვენ გითხრეს რომ აქ უნდა მოხვიდეთ, გავიგეთ, მაგრამ თქვენ ხო შეგიძლიათ დაურეკოთ ან უთხრათ იმათ, ვინცდან თქვენ აქ გამოგიშვა. რომ მოვიდნენ და აგერ ამდენ ხალხს პასუხი გასცენ ელემენტარული ყურადღება რო გამოიჩინონ მაინც ხო შეიძლება მე რამდენი აქცია მართლა და არავინ არ მოდის სიცხვილეა ხო ბოლოს და ბოლოს მოვიდეს და გითხრას რა ან შესყიდვით მისცენ ამ ხალხს ამ ადამიანებს ან ისე მისცენ ან რაღაცა პასუხი გააგებინონ სიამოვნებ თუ რა ვიგი ამდენი ხალხი მოდის ამ სიცივში დგას ხო ყველას უჭირს და ყველას რაღაცა პრობლემა ხდებოდეს ეს ვიცით მაგრამ იძულებს ხდით ხალხს რომ ეს გავაკეთოთ და ეს გაკეთეს რა შემთხვევაში მოვლენ ახლა ეს ხალხი ანუ ეს ზემოთ ვინც დგანა რა პირობითად ჩვენ თუ გავაკეთებთ ისეთ რაღაცას რაც რომ ეწინააღმდეგება კანონს მაგალითად მივაწვევით და შევეცდები შესვლას მაშინ ხო ვიღაცა მოვა რა მაშინ ხო ვიღაცა დაინტერესდება აუცილებელია ეს რომ მოხდეს მანამდეც ხო შეიძლება ვიღაცამ დაინტერესდეს და ანუ ვიღაცა მოვიდეს ანუ მთავრობა გიბიძგებთ უკანონოდისკენ ასე გამოდის პოლიციასთან რომ რამე ვერ გავხსენდეს ხომ ვიცი ჩვენ იმიტომ რომ თქვენი და ჩვენ ეს არ გვინდა ესენი არიან ჩვეულებრივი ადამიანები რომელიც ასრულებენ მოვალეობას ესენი ციცულებული არ უნდა გახადოს მაგრამ ადამიანური ფაქტორი არსებობს მე რა თუ პოლიციელია რომელიღაც სტრენდარტიზავი კიდე აღდგა იტევო შეგიძლიათ მართლა რომ გადასცეთ რა მე რა თუ პოლიციელი ხარ მაგრამ ამდენი ხალხია და უთხარით ვერ ვაჩერებ და მოვიდეს ეს ზენდგომი ვინც არის და გაგვესაუბროს ჩვენ რაიმე ზალადობის მომხრე არ ვართ, მოუბრალოდ ყურადღება მოგვაქციო. თქვენ რამდენი წელია გამოდიხართ ამ აქციაზე და ითხოვთ ყურადღებას? არ ვიცი, რამდენი წელია. არის 5 ან 6 წელი მაინც არის. და არავის არ მოუქცევია ყურადღება. არ შეუსწავლიათ თქვენი საცხოვრებელი გარემო და პირობები? განცხადებას ვწერთ, მაგრამ აზრი არ აქვს დაწერას. თქვენ როგორ აღმოჩნდით ის სახკარად, მოდით მოვყავით ჩვენს მოყოლილებას. ჩვენ წრეში მოყოლილები ვართ საერთოდ. ეკომიგრანტები. თუმცა ეკომიგრანტების პროგრამა აქვს მთავრობას, რითაც წრეში მოყოლილები ვართ, მაგრამ იქიდან ამოწერილი ვართ და წამოსული ვართ აქეთ ბათუმში. და ბათუმმა არ მოგვცა არანაირი დახმარება. იქ არაფერი არ მოგვწეს. იქიდან საიდან, რომელი სოფელია? სოფლიდან ვარ. რომელი სოფელია? ოქტომბერი. ოქტომბერი. იქ არ მოგვწეს არაფერი კომპენსაცია? თავიდან რომ წამოვედით, არის ვაი პროგრამები მაშინ მეწყერისი და წამოვედით ბათუმში მე ყურადღება არ მოგვაქცია და იქიდან ამოწერილი ვარ, არაფერი არ მოგვწეს. ეს რომელი წელი იყო, როცა წამოხვედით? ნუ 26 წელია წამოსული ვარ. იმ სახლში აღარ იცხოვრება, ვეღარ. არა, სახლიც არა, სად იცხოვრებ. სახლიც აღარა. ეხლა საცხოვრობთ. ბათუმში აგერ ნახირავებში ვარ, სულ ახლოს. აი 26 წელია ხარ ნახირავებში. და როგორც ეკომიგრანტს არაფერი არ მიგიღია, ხო? არაფერი არ მიგიღია. მე ერთი თეთრი არ მიგიღია დახმარება. და რა არის ხა თქვენი შემოსავალი, თქვენი ოჯახის შემოსავალი? შემოსავალი არის 60 ლარი, სოციალური. მარტო სოციალური დახმარება, ხო? და სხვები ოჯახის წევრები გყავთ კიდეს? ერთი მაგრამ მე წასულიყო გერმანიაში, ვარით წავიდა და ვარით ჩამოვიდა. და ვინის ფულები ბევრია გადასახლები და ვერ ვიხდით. და ქირის ფულს როგორ იხდით? სოციალურ ფაქტმართ მაშინ 100 ლარი მქონდა. ბავშვი გერმანიაში წავიდა მოუხსნეს იმას, ამცა 60 მემა. და ახლა ვალი მაქვს. შეგიძლია გაესაუბროთ ხაზერიკას და გეტყვით. თუ მაქვს ვალი. ეხლა რა სიტყვით თქვენ დღეს? ამ გაიგეთ რომ ეს კორპუსები გადაეცა უკვე სახელმწიფოს ჩამოართვეს ბიზნესმენს და გადმოგეცეთ თქვენ უსახკაროებს. გუშინ გავიდე, გუშინ მანამდეც ვიცოდი, მაგრამ გუშინ დაწვევით გავიდე რომ ეს ეკუთვნება სახელმწიფოს და ეკუთვნება სოციალურ და ასეთი და მოვითხოვთ რომ რა ვიცი თუ მოგცემენ მადლობელი ვიქნებით. მადლობა თქვენი სახელი და გვარი. მადლობა კაპიტანო ციგა. თქვენ უსმენთ ერთ-ერთ უსახკარო, საქარიან უსახკაროები, ვინც ახლა შემოვარდეთ ჩვენს პირდაპირ ეთერს, მე გეტყვით რომ ჩვენ ვართ ახლა ბათუმში გოგოლის ქუჩა ნომერი 11B.
არ ვიცი რამდენად ჩანს აქ პოლიციელებს მიღმა კორპუსები, რომელსაც გადაცემასაც ითხოვენ ახლა მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი არიან უსახლკაროები. ეს არის ის კორპუსები, რომლებიც წლების წინ ააშენა მილიონერმა ბიზნესმენმა ბათუმში გალიფოს თურქიმ. ეს კორპუსები სწორედ მას ეკუთვნოდა, თუმცა ეს კორპუსები აშენდა უკანონოდ, მაგრამ აშენდა ყოველგვარი ნებართვის გარეშე უკანონოდ, თუმცა ბათუმის მერიამ თავის დროზე ამაზე რეაქცია არ ქონია. ისე აშენა ფაქტობრივად ქალაქის ცენტრში ეს კორპუსები, რომ თქვენ ხედავთ, რომ დასრულებულია 9 კორპუსი აქ და ბათუმის მერიას ბიზნესმენისთვის, რომელიც უკანონოდ აშენებდა ამ კორპუსებს დაასრულეს მშენებლობები, ხელი არ შეუშალა. წლების შემდეგ, როცა დაიძაბა ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების მთავრობასა და ბიზნესმენ გალიფოს თურქს შორის, ამის შემდეგ დაიწყო სამართალწარმოება დავა სასამართლოში ამ კორპუსებთან დაკავშირებით. მათ შორის გალიფოს თურქი დააკავეს სისხლის სამართლის დანაშაულზე, ეს იყო ნარკოდანაშაული, გაასამართლეს კიდევაც გალიფოს თურქი ნარკოდანაშაულის ბრალდებით და 2 წლიანი პატიმრობის გასვლის შემდეგ მას გაუფორმა პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება. მან 1 მილიონი ლარი გადაიხადა ბიუჯეტის სასარგებლოდ. ამის პარალელურად იყო კიდევ ერთი საქმე გალიფოს თურქის წინააღმდეგ, ეს იყო ფინანსური საქმე, უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას, ანუ ფულის გასწრებას ედავებოდა პროკურატურა გალიფოს თურქის და ეს საქმე დასრულდა გასული წლის 29 დეკემბერს. კიდევ ერთი საპროცესო გააფორმა პროკურატურამ ბიზნესმენ გალიფოს თურქისთან და სწორედ ამ საპროცესო შეთანხმების ერთ-ერთი ნაწილი იყო სწორედ აი ამ კორპუსების, აი ამ უძრავი ქონების ჩამორთმევა ბიზნესმენ გალიფოს თურქისთვის და ეს საკუთრება უკვე გადავიდა სახელმწიფოს ბალანსზე საჯარო რეესტრის მონაცემებით. ეს ქონება, უძრავი ქონება, რაც გალიფოს თურქის ეკუთვნოდა მანამდე გოგოლის ქუჩა ნომერ 11B-ში, ახლა ეკუთვნის სწორედ სახელმწიფოს ბალანსია და ქონების მართვის სააგენტო და ასევე პოლიცია შემოვიდა გუშინ სწორედ ამ შენობაში. ამ შენობაში უკვე შემოსული იყო, როგორც შეფის არის ცნობილი 3 ოჯახი. ჩვენ ერთ-ერთ მათგანს გუშინ ვესაუბრეთ, რომელიც ამბობდა, რომ 10 დღის წინ შემოვიდა ამ კორპუსში. მართალი არ არის კორპუსში არც წყალი, არც შუქი, მაგრამ რჩება ესე კორპუსში. ჩვენ დღეს ამ მოქალაქესთან დაკავშირებით ვეღარ მოვახერხეთ. ასევე ამ კორპუსებში არის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისი, ორგანიზაცია კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრი, მისი ხელმძღვანელია მერაბ ღობერიძე, რომელიც გუშინ ამბობდა ბათუმელებთან, რომ არ მიეცა მას საშუალება, რომ გამოიტანა ოფისიდან ტექნიკა და ის დოკუმენტები, რომელიც მას აქვს ამ კორპუსებში. დღეს საღამოს შეიკრიბნენ აქ დაახლოებით საღამოს 8 საათზე უსახლკაროები გოგოლის 11-ში და მოითხოვეს სწორედ ამ ბინების მათთვის გადაცემა, რადგანაც ისინი ამბობენ და მიუთითებენ იმას, რომ წლების განმავლობაში მართავენ საპროტესტო აქციებს ბათუმში, აჭარის მთავრობასთან, ბათუმის მერიასთან, მაგრამ არათუ პროგრამა არ შეუმუშავებია ბათუმის მერიას ან მთავრობას, როგორც აჭარის ან საქართველოს მთავრობას რაიმე, რომელიც მოაგვარებდა უსახლკაროების პრობლემებს, არამედ არც კი შეუსწავლიათ მათი საჭიროებები და არც კი შეუსწავლეთ თქვათ მათი შემოსავლები როგორი არის. ამ უსახლკაროებს შორის ბევრია სოციალურად დაუცველი, არიან მარტოხელა დედები, არიან შუშუმპირის მშობლები და არის ბევრი ისეთი ოჯახი, რომელიც თქვათ ველსარგებლობს იგივე იაფის ახლის პროგრამით, სადაც სავალდებულოა და აუცილებელი მოთხოვნაა, რომ უნდა ქონდეს თვიური შემოსავალი თითოეულ მოქალაქეს, რომ მან ისარგებლოს იაფის ახლის პროგრამით, ხოლო იმ უსახლკაროებით, რომლებიც მე ახლა ჩამოვთვალე ამ კატეგორიის უსახლკაროებს, დღემდე ვერაფერს ვერ სთავაზობს ქართული ოცნების მთავრობა. ამრამდე რჩებიან უსახლკაროები ბათუმში გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში, ისინი ამბობენ, რომ არ აპირებენ დაშლას, აქ რჩებიან პოლიციელები, არაერთი პოლიციელია აქ მობილიზებული. ჩვენ ეზოში ვართ ახლა პრაქტიკულად ამ გოგოლის ქუჩა ნომერ 11B-ში, რაც აშენებულია ეს კორპუსები და ეს კორპუსები უკვე სახელმწიფოს ბალანსია და მეორე მხარესგან მოქალაქეები, რომლებიც ცოტა ხნის წინ ითხოვდნენ იმას, რომ მათ მიეცათ საშუალება, რომ შევიდნენ აი ამ კორპუსებში, რასაც რის უფლებადაც მათ პოლიციელები არ აძლევენ. არ ხედავენ თავრობას. ჩვენ არ ვის ხედავს მთავრობა თქვენი აზრით? ქუდი რომ იყდეს, მაშინ ამან დაბურავს ხელ და საცოდვაო ხალხი დაბურვენ ხელ. ამით თანადროზე ვინმე არ ხედავს, რომ მეუპაროთ, გავუტეხოთ, მაინც ჩვენ დიგვიჭირონ. მე ვაღარ მივხვდი ამ თავრობის საქმე. კონდათ მიმართვა ბათუმის მერიასთან, თქვენ ხულოდან თქვით, ხულოშიც თუ იყავით მისულები. განცხადებების მქონდა დაწერილი გასულ წელში, რა პასუხები მიიღეთ? არაფერი არა. არაფერი არა.
ნუკრი ნაკაიზე მითხრა შენაუ რაიონიდან მეიტანეო რაღაც საბუთიო და ისიც არ მომცა გამგიობამ რამე საბუთიო მე მეტანა და წემედგინა ნუკრის ამის ხო ფეხებზე დაკიდვა ადამიანებისა შეიძლება ამდენი ხალხი ღამეში გამეშლება ცოდვა არ არის ხალხი თვითონაც ცოდვა არის პოლიცია სულხან თამაზაშვილმა თქვა რომ უსახლკარო ადამიანები არის მათი ტკივილი და ზრუნავენ ისინი თქვენზე რა შეგიძლიათ უპასუხოთ მას როისნამ იზრუნდონ და როისნა დაგვაყმაყოფილო გელავრაში ვაშაღმაზე არსენაივა ერთ-ერთი უსახლკარო გელავრიდა დანარჩენი მეზობლები დები ძმები აქ არიან უსახლკარო ხალხი თქვენ როგორ გახდით უსახლკარო ეკომიგრანტი ხარ თქვენს თუ როგორ ორ ადგილზე მაქვს სახლი დამდგენი სოფელი დეიცალა ვინმე აღარა ავანტყოფები გულება მე ბინა ვეფერი ვერ შევძინე ხალხმა შეიძინა მეზობლები და ახლა მაინც და მაინც თქვენ მოგწეს რამე თანხა კომპენსაცია ან რამე შემოთავაზეთ რამე აფერი არ გიმიკეთეს თავრობა ჩემი ალალი ფული მომპარეს ავტობუსში ისიც არ მომიაღეს ის მიუმართო რამდენიმე დღესაც მარტყულებენ ხანხანები ერთი წელი უნდა გამოძიებას ფულისას იმის არ იყოს ეს ვინას რამდენხანა ვინწვალ და ვიზრუნო გასაგებია მადლობა თქვენი სახელი და გვარი როგორ არის ვაშაღმაზი არსენ ახმედოვიჩი ხულოს გელავრა სოფელი ხულოს რაიონის სოფელ გელავრა მადლობა მოგესალმებით ქალბატონო პირდაპირ ეთერში ვართ გითხარით თქვენი სათქმელით საიდან გაიგეთ რომ აქ ადამიანები იკრიბებოდნენ გითხრეს ვინც უსახლკარო არიან და ვინც მოდიან ყველა წავიდეს იმ ადგილზე ყველას არიგებენ სახლს მეც ვარ უსახლკარო როგორ გახდით უსახლკარო რა პირობებში ცხოვრობ რა პირობებში და კირით ახლა ცხოვრობ რა პირობით რამდენი წელია რაც კირაში ცხოვრობ? უკვე 25 წელი სულ კირითა ვარ და ვის მიმართო რა იგი დახმარებაზე ვარ. შვილები მყავს, შვილები და აგერა კირითა ვარ და აი. ანუ იღებ სოციალურ შემწეობას? ხო, 60 ლარი. კირას როგორ იხდით? ჩემი ბავშვი წღებულობს 60 ლარი. კირას აი როგორც მე მივიდა რაღაცა მუშობი კინო ბოშიცა რაღაცა რა ვიცი. რა გეიმედებათ ახლა აქ რომ მოხვედით, იმიტომ რომ აქ პოლიცია არის მობილიზებული, კარები ჩაკეტილი არის, რას აპირებთ? რა ვიცი, რას ვაპირებ, ვიძახიან რომ არიგებენ სახლს და ჩვენც მევედით უსახლკარო ვინც არის, მოვიდეს აქეთ ყველაო და მოგწებენ რა ვიცი. დაბრობა. ასაკებია, მადლობა. თქვენი სახელი როგორ არის? ფსიქოლია თამარა. მადლობა. რატომ მოხვედით აქ და რა მოთხოვნები გაქვთ? გითხრას რომ მინას არიგებენ და სამშვილი პატრონი ვარ საჭიროება უსახლკაროდ ეს ვინ გითხრათ რომ ბინას არიგებენ? რა ყველა ხალხი გითხრეს და ახაც შეგვატყობინეს და მოვედით რომ სამშვილი მყავს მე ანუ ვინ რამე ორგანიზაციიდან თუ საიდან? არა უბრალოდ გავიგეთ ისე ანუ ეს ადამიანები რომ ავრცელებენ ინფორმაციას რომ აქ იკრიბებიან, აქედან შეიტყვეთ და მოხვედით, გადაწყვეტეთ. რამდენი ხანია ხართ ქირაში და რატომ ხართ უსახლკარო? ანუ რა მიგიყვანათ უსახლკარობამდე? რა ვიცი, ახლა ძალიან გვიჭირს ახლა რომ უსახლკაროდ ყველა ვართ, მაგრამ სამი ბავშვი მყავს და ძალიან გამიჭირდა, გავიგე რომ ესეთი ამბავია და მოვედი. ნაკერავებში ვარ, რამდენი ხანია და არც პოლი არ ვარგია ჩემთან და არც ნორმალურად არ ვცხოვრობ. ანუ მანამდე ეკომიგრანტი ხომ არ იყავით თქვენც? ან ეკომიგრანტი ხომ არ იყავით თქვენც? რის გამო აღმოჩნდით ამ ნაკირავებში? ანუ გაგვიჭირდა და სად ცხოვრობდით? ადრესს არ ქონია, არადროს არ მქონია, ეხლა დღემდე ქირაში ვარ. დღემდე ვაქცე ყურადღებას წერთ რომ დაგვეხმარო, მაგრამ არ გვეხმარებიან. ასაკებია, მადლობა. გულისხმობთ მოქალაქეებს, უსახლკარო ადამიანებს, რომლებიც ყვებიან თავიანთ გასაჭირზე, პრობლემებზე, ვინც ახლა შემოვერთა ბათუმელების პირდაპირ ეთერს, მე გეტყვით რომ ჩვენ ვართ ბათუმში, გოგოლის ქუჩა 11-ში, სწორედ გაშენებული კორპუსების გადაცემას ითხოვენ მოქალაქეები, რომლებიც აცხადებენ რომ ისინი უსახლკაროები არიან. ეს კორპუსები ააშენა წლების წინ ქალიფ ოზთურქიმ ნებართვის გარეშე და დღეს ეს ქონება ჩამოაყალიბა
ჩამოართვეს გალიფოს თურქის მასთან მიღწეული საპროცესო შეთანხმების საფუძველზე, მას ედავებოდა პროკურატურა ფინანსურ დანაშაულზე უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას ედავებოდნენ და სწორედ ამ სამართლებრივი თავის ფარგლებში საბოლოოდ გაფორმდა საპროცესო შეთანხმება გალიფოს თურქსა და პროკურატურას შორის და ეს შეთანხმება დაადასტურა სასამართლომ, ბათუმის საქალაქო სასამართლომ 2025 წლის 29 დეკემბერს, სწორედ ამ შეთანხმების საფუძველზე ჩამოართვეს გალიფოს თურქის ეს ქონება, უძრავი ქონება ბათუმში გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში. მოქალაქეები, რომლებიც წლებია ცდილობს რომ გააგონოს საკუთარი ხმა მთავრობას და მთავრობას არ ესმის მათი გასაჭირი, დღემდე არანაირი პროგრამა არ შეუმუშავებია ოცნების მთავრობას, ისეთი რომელიც მოაგვარებდა უსახლკარო ადამიანების პრობლემებს. ეს მოქალაქეები დღეს ამბობენ რომ ეს კორპუსები უნდა გადაეცეთ მათ გარკვეული ფორმით ან გარკვეული პირობით და ითხოვდნენ სწორედ დღეს აღამბოს რომ აქ მოსულიყო ბათუმის მერიიდან ვინმე ან მთავრობიდან ვინმე, მაგრამ არავინ გამოჩენილა ოცნების არლეგიტიმური და ანტიკონსტიტუციური მთავრობიდან, აქ მხოლოდ პოლიციელები დგანან, პოლიციელები აქ მაშინ მოვიდნენ, გამოჩნდნენ როგორც კი აქ დაიწყეს შეკრება უსახლკარო მოქალაქეებმა და ამ დრომდე ისინი აქ რჩებიან უკვე დაახლოებით 5 საათი გადის მას შემდეგ რაც იმართება ეს აქცია. აქ ხედავთ პოლიციელების არაერთ მანქანას, თავადაც საკმაოდ ბევრი არიან. და შეიძლება ითქვას, რომ გრძელდება ეს საპროტესტო აქცია, ცოტა ხნის წინ იყო რაღაც ერთგვარი დაძაბულობა, როცა ერთ-ერთმა უსახლკარომ უბრალოდ რამდენიმე მიმართა პოლიციელებს. ისინი ითხოვდნენ პოლიციელებისგან პასუხს, ვის იცავენ ისინი, რატომ იცავენ შენობებს, არა მოქალაქეებს. საერთოდ ამერიკა მოდიო. ასეთი ვითარება აქ ბათუმში გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში. მოქალაქეები, რომლებიც აცხადებენ, რომ არიან უსახლკაროები, ისევ რჩებიან გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში. აქ აშენებული უკანონო კორპუსების გადაცემას ითხოვენ, რომელიც უკვე არის სახელმწიფოს საკუთრება, სახელმწიფოს ბალანსია უკვე ეს კორპუსები, 9 კორპუსი. ვისაც აღიდეს აძლევენ მანქანები ხასხენ ჩემწი ცხოვრობენ წამოვით ერთი სამცხოვრობ თაგვი არ იგი არ ჩერდება ხო ქუჩაში ვარ ჩამგა კატა არ ჩერდება სახში გოგო კატა იმდა ეს სახში ვცხოვრო არაფერი არ გამაჩნია 10 წყალი არაფერი არ გამაჩნია და არაფერს არ გაცხადებებს და ასავწე ჩვენთან შეიჭრენ კინიზის სადგურში ეს თემის მაიგიროა ბაზარი იმის უკან და წელიწად ნახევარი ლამაზად ცხოვრობენ ეგე რომლებიც მანქანები წყავთ სალონები აქვს იგენი აქვს ხოფარზე გოგო მაღაზიები გოგო დევიღალე იგენი გავტეხე და არ შემიშვეს იქანა აგე რა ვასწრაფი აგელოზივი ჩვილი მყავს ისე მყავს სამი შვილები და ვის მიმართ მოვედით და გვინდა გაჭირებულები ვართ სახვი გვინდა კარი გვინდა რკინიგზის სადგურთან აგერ ბაზართან შეჭიგი არიან წელიწად ნახევარი ლამაზად ცხოვრობენ კაცისშვილი არ ეხებათ ამიტომ ყველას გვინდა ყველას გვიჭირს და იმის გულისთვისად მოსული სულ დავდივარ განცხადებას წერ ყველაფერს წერ და მაინც ყურადღებას არავინი არ გვაქცევს თქვენ როგორ აღმოჩნდით უსახლკარო რომ მოგვიყვეთ როგორ აღმოჩნდი და თავიდან ამქნა არ მქონდა შირო გაღარიბებულიყავი ავანტყოფილობა ბოუში რაც ფული გამასწრე შვილს დავახარჯე ავანტყოფი მყავს საწოდავად ვიყავი მარტო ხელა ქალი ვარ და ვარ ასე დამქნა მარტო ხელა დედა ხარ კი ერთი შვილი მყავს აგერ გოგო ავანტყოფი იგით და სად მუშაობთ ახლა როგორ ირჩეთ სადმე არ მუშაობ დახმარება მაქვს სოციალურ საჭმელში და გაბერილი ვარ ამ ბორში დამწყალით მენატრება ხორცი ყველაფერი მენატრება
და ბინაში ნაქირავებში ხარ? მაგრამ ეს ნაქირავებში ხარს ეწოდები ეგ და წამოდი გაჩვენებთ ეგ საცხოვრობ. ტელეფონი გათიშეთ. მანამდე საცხოვრობთ ხალბატონო. მანამდე მაგ ცხოვრობ მაეზოში, მაგერ აი რკინიგზის სადგურია, მაგერ ხო იცის რა? ბარაკები წამოდი ხარს ეწოდები ტირის. ვერ მაგდებს რაქნას იმასაც უწის რომ გაქირავება უნდა. შევეცოდე და შევიყონა ჩემი შინიანაგე რა ახალგაზრდა გოგონყავს ავამთხოვ. შაქარი არაფერი არ აკლია შილო იმ ნაი დღეში იმყავს. ამ ოჯახის მომწრე მეც ვარ, გამარჯობა. მე დავლეწე ყველაფერი რკინიგზის სადგურში და არ შემიშვენ. მისულებიც ვიყავ ძალიან გაჭირებული ქალი ვარ, ძალიან. წყალი არ ამაქვს, წყალი ჩემი საკუთრება არ ამაქვს, ქალი დავბერდი რომ რამე მოვიდეს, შვიდ პატრონი არ ყავს. დავიღალე სულ ჩხუბობ და ახლა გამოვდივარ. შეიძლება ერთი ოთახი ვთხოვე რომ მომეცით ერთი ოთახი ბავშვმა რომ მე მოვკვდი ამას პატრონი რა ქნას ამან. ახლა რა საპირებთ 8 საათის შემდგომ ელოდებიან ქართული ოცნების მთავრობას და აქ არავინ მოდის. რა გეიმედებათ კიდევ? რა გვეიმედება და არ წავალთ, შევალთ, დავლეწავთ, დავამსხვრობთ ყველაფერს და არ წავალთ. ამას ვიზას გასარამ არ გამოყრიენ იმგეს რკინიგზის სადგურთან ძალიან კარგად იცით თქვენ სად რა არის. ძალიან კარგად იცით სად არის შეჭილები და სად არა დავიღალეთ თქვენი კომენტარები. ხალბატონო ჩვენ რატო გვიყვირთ ხარ? რატო გიყვირივთ და გამოყარონ ისინი? ყველა გამოყაროს და მაშინები წადი ეგ ალამაზად არის რკინიგზის სადგურთან. ფუნქცია ის არის ხალბატონო მოგისმინოთ აქ იმისთვის ვარ. მე არ ამჟღავნებთ ამას ყველაფერს თქვენ არ ამჟღავნებთ უბრალოდ და ამას არ ამჟღავნებთ. პირდაპირ ეთერში ვარ. პირდაპირ ეთერში ვარ ხალბატონო შეგიძლიათ. პირდაპირ ეთერში ვარ ხალბატონო. ეთერში რო ვარ თქონდა დაგვეხმაროთ. სამი შვილის პატარა ისეთი არსად არ წახვიდეთ რკინიგზაში რა საფკარია მანქანები აქვს და მაგნებს აძლევენ. თქვენი შვილიშვილივე უსახკაროები არიან უსახკაროები არიან. რკინიგზაში რო შესულები არიან, მარცხანაში თუ შეზების მარცხან შესულები არიან, ყველა უსახკაროები არიან. თქვენს ვიქოთ რომ შევათანხმდით. რის გამო ვზანდებით? ის გამოდა ჩვენ გვინდა ბინა. ბინა რო გინდა. შენ ჟურნალისტი ხარ დაწიე მახერ. ჟურნალისტი კი არა ვარ, შეიცავეთ ვარ, მოსულიო ბინა რო და ძალიან ხაზერით გამოყრიენო, რა დოგული გიწუს, რა თესავი არ შენ ვინდა იქ. საპროტესტო აქციაზე გოგოლის 11-ში აქ არიან პოლიციელებიც უკვე საღამოს 8-დან, მას შემდეგ რაც დაიწყო უსახლკაროების აქცია. ვის რა ყავს და ვის რა არის C'era che in da cane, i cana macana, da che era di. Ah, che di. არც ეს თავრობა ყურადღებას არ გვაქცევენ, არავინ არ გვაქცევენ.
დევართ ახალი ზაღლივი და ვინმე ყურადღება, ვინმე მოდის? არავინ არ მოდის, ეს პატარა ბავშვი რომ იქნება ქუჩაში, სამი ბავშვი. რატომ არ მოდის პენსიერ არჩეული ხელისუფლება თავბატონო? სამი ბავშვი პატრონი, მერტის ხო უნდა გეშინოდეთ ხალხო, არაფერი არ გამაჩნია, არაფერი არ მაქვს. რომ გქონდეს რამე მე არ მოვიდოდი და არ მოვითხოვდი, რაც არ მეკუმდის არავინ მე, რაც მეკუმდის სამი ბავშვი. სამი ბავშვი, მეტი არაფერს არ ვიტყვი, რაც ეკუთვნის ჩემს შვილებს, მეტი არაფერი არ მინდა. რაც გვეჭირება და რაც იმიტომ გავართ აქ და ვისაც აქვს სამკარი წევიდე სახლებში. ყველათ არ დაადგნენ. და ვისაც აქ იმდეს არ დაუღო. ვისაც აქ არ დაუღო. ჯიმერი და ხალხა ბაქნები შორიან მარტო იქ. მოთილანი მოგაკეთებს და თვითონ 200-ზე და 400-ზე ჯიმერი აყვე. ხოდა მე რომ ვიყავი მე პირიქით. ხალხი მივიყვანი, მაგრამ დასახმარებლად და ბატონო, როგორაა საქმეები? არის გამჟღავდება ხვალე თუ დღეს მოვლენ წარმომადგენლები. რომ ენა გადმომივარდა ფუქცელივით მაგ უკვე. იქანა მაგალა მე არ ვიცი, მე სახგარი მინდა მომეცი. მაგრამ როგორც ხედავთ, მოქალაქეები რჩებიან ბათუმში გოგოლის 11-ში, ვინც ახლა შემოვერთა ბათუმელების პირდაპირ ეთერს, მე გეტყვით, რომ სწორედ ამის სამარცე გოგოლის 11-ში არის აშენებული ეს კორპუსები, ეს უკანონოდ აშენებული კორპუსებია 2021 წელს, თუმცა უკანონოდ ისეთი ნათქვამია, პრინციპში აშენდა შუა ქალაქში, ისე რომ მერია ინფორმირებული იყო ამის შესახებ, ფაქტია და მერიას არ შეუშლია ხელი ამ უკანონო მშენებლობისთვის, წლების განმავლობაში ისე აშენდა და დასრულდა ამ 9 კორპუსის აშენება გოგოლის 11-ში. დღეს ეს კორპუსები უკვე სახელმწიფო საკუთრებაშია, სახელმწიფოს ბალანსია და მოქალაქეები უსახკარობი ითხოვენ სწორედ ამ კორპუსების მათთვის გადაცემას. დღეს ისინი შეიკრიბდნენ დაახლოებით საღამოს 8-ზე გოგოლის 11-ში და მოითხოვეს, რომ მათთან მოსულიყო ბათუმის მერის წარმომადგენელი ანაჭერის მთავრობიდან ვინმე, თუმცა მთავრობიდან არავინ გამოჩენილა აქ მთელი საღამოს განმავლობაში. აქ არის მხოლოდ პოლიციელები, ცოტა ხნის წინ იყო ერთგვარი დაძაბულობა, მოქალაქეებმა პასუხი მოსთხოვეს პოლიციას, რომ მათ უნდათ შესვლა ამ კორპუსებში და პოლიცია უნდა დაიცვას მოქალაქეების ინტერესები და არა შენობა და არა ქართული ოცნება. რაც შეეხება საკითხს თუ როგორ აღმოჩნდა გალიპოს თურქის კორპუსები სახელმწიფოს ხელში, ეს მოხდა საპროცესო შეთანხმების ფარგლებში, გალიპოს თურქს ჩამოართვეს ეს ქონება, ჩამოართვეს ფინანსური დავის ფარგლებში, სახელმწიფო ედავებოდა ქონების უკანონო შემოსავლებს, ანუ ფულის გათეთრებას და გამოძიების ვერსიით, პროკურატურის ვერსიით, სწორედ გალიპოს თურქის ბიზნეს საქმიანობის შედეგად სახელმწიფოს მიადგა ზიანი დაახლოებით 23 მილიონი ლარი, როგორც ამას თავად გალიპოს თურქის ადვოკატი რობერტ გრიგალაშვილი ამბობს ბათუმელებთან და სწორედ ამ ზიანის ფარგლებში, ზიანის გამო, ასე ვთქვათ, პროკურატურამ ჩამოართვა ეს ბინები გალიპოს თურქის. ეს საპროცესო შეთანხმება გაფორმდა და დადასტურდა ბათუმის საქალაქო სასამართლოში 2025 წლის 29 დეკემბერს, ანუ სულ რამდენიმე დღის წინ მოსამართლე ლევან ყოლბაიამ დაადასტურა პროკურატურის ეს საპროცესო შეთანხმება გალიპოს თურქისთან და სწორედ ამის შემდეგ უკვე გადავიდა ეს ქონება სახელმწიფოს ბალანსზე. დღეს მერიას არ აქვს შეჯერობით პასუხი თუ რას უპირებს ის ამ კორპუსებს, სახელმწიფოს არ აქვს ეს პასუხი. ჩვენ დავუკავშირდით ბათუმელები ბათუმის მერიას გუშინ თუ რას უპირებს ბათუმის მერია ამ კორპუსებს, რა პოზიცია აქვს ბათუმის მერიას, რადგანაც უკვე სახელმწიფოს ბალანსია და გვიპასუხეს, რომ ეს საკითხი განიხილება და ჯერ არ არის გადაწყვეტილება მიღებული. დღეს უსახკაროდ მოვიდნენ სწორედ აი ამის სამარცე გოგოლის 11-ში და მოითხოვეს კონკრეტული პასუხისმგებელი პირთან გასაუბრება ბათუმის მერის წარმომადგენელთან ანაჭერის მთავრობიდან მოსულიყო ვინმე, მაგრამ არავინ მოვიდა მოქალაქეებთან შესახვედრად, თუმცა ისინი არ იშლებიან აპირებად რომ დარჩნენ ადგილზე.
მნიშვნელოვანია კიდევ ერთი გარემოება, რომ ეს ადამიანები, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ და მათ გარდა კიდევ ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებიც ამბობს, რომ უსახლკაროები არიან, მათი რეალური საჭიროებები და პრობლემები არავის არ შეუსწავლია. თქვენც მოისმენთ ბათუმელების პირდაპირ ჩართვაში, რომ მთელი წლების განმავლობაში არც კი შეუსწავლია ოცნების მთავრობას ამ ადამიანების რეალური პრობლემები, საჭიროებები. მათ შორის ბევრია ისეთი მოქალაქე, რომელიც სოციალურად დაუცველია, არის ამოკიდებული შემწეობაზე და ამ დროს უწევს ბინის ქირის გადახდა. ასევე არიან მარტოხელა დედები, შუშუმ პირის მშობლები, ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალები და ის ადამიანები, რომელსაც არ აქვს სტაბილური შემოსავალი ყოველთვიურად და მაგალითად ვერ მოახერხებენ ბინის შეძენას, ან მაგალითად ვერ ისარგებლებენ იაფის სახლის პროგრამის ფარგლებში, სადაც აუცილებელი პირობაა ის, რომ უნდა გქონდეს ოჯახს სტაბილური შემოსავალი ყოველთვიურად, რომ მან შეძლოს კონკრეტული ვალდებულებების შესრულება. ამიტომაც ისინი წლებია დგანან ქუჩაში და ითხოვენ ყურადღებას. ეს აქციები იმართება ბათუმში პერიოდულად, როგორც ბათუმის მერიესთან, ასევე აჭარის მთავრობასთან, მაგრამ ამ დრომდე არც მუნიციპალურ დონეზე, არც აჭარის მთავრობას და არც საქართველოს მთავრობას არ შეუმუშავებია რაიმე ისეთი პროგრამა, რომელიც მასობით უსახლკაროს, როგორც ბათუმში, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ უსახლკაროების პრობლემებს გადაჭრიდა. მთავრობამ და ოცნების მთავრობამ მხოლოდ წინასაარჩევნოდ უბრუნდება და იყენებს ამ თემას, უსახლკაროების თემას. ეს ნახად გამოჩნდა ოცნების ქალაქში, როცა ოცნების ქალაქში წლების განმავლობაში პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებდა ოცნების მთავრობა და წინასაარჩევნოდ 2021 წელს, როცა უკვე ძალიან დაუჭირდა, ასე ვთქვათ, ოცნებას, სწორედ მაშინ გასცა იქ დაპირებები წინასაარჩევნოდ, რომ აშენდებოდა კორპუსები, შემდეგ სპეციალური სქემის გამოყენებით გამოიყენა სწორედ ამომრჩევლები, რომლებიც ცხოვრობენ ოცნების დასახლებაში და ჩვენ გვახსოვს მაშინ პირდაპირ როგორ ეზიდებოდნენ იგივე ოცნების კოორდინატორები, რომლებიც ესე ოცნების ქალაქის დასახლებაში ცხოვრობენ, იუსტიციის სახლებში კონკრეტულ ადამიანებს და დემონსტრაციულად ჩანდა, როგორ იყენებდა ამ სქემას ქართული ოცნების მთავრობა ოცნების დასახლებაში. სწორედ ასეთი კონკრეტული მიდგომები აქვს ქართულ ოცნებას წინასაარჩევნო პერიოდში, რაც ძალიან მკაფიოდ ავლენს იმას, რომ რეალურად არ ზრუნავს ქართული ოცნების მთავრობა უსახლკარო ადამიანების პრობლემებზე წლების განმავლობაში. მხოლოდ არსებობს ესეთი ცალკეული შემთხვევა, როგორც არის ოცნების დასახლება, სადაც მართალია აშენდა რამდენიმე კორპუსი და რამდენიმე ოჯახი დააკმაყოფილდა, თუმცა მეორეა თუ როგორ გამოიყენა ეს თემა და როგორ გამოიყენა საბიუჯეტო რესურსი ქართულმა ოცნებამ თავის სასარგებლოდ. მოქალაქეები რჩებიან ისევ გოგოლის 11-ში. როგორც ჩანს, ისინი არ აპირებენ წასვლას, რჩებიან ადგილზე. რა უნდა თვეობით გაგრძელდეს თუ წლეობით გაგრძელდეს ეს აქციები? ნება იბოძოს ის თუ სახში აკეთებს მაგ კომენტარებს მე შემამდე არ მომხლაჭედა. თუ ასე თქვა და მისი გულკეთილობის გამოჩენა უნდა, ამ ხალხის გვერდში უნდა იყოს. ერთი პასუხი უნდა გასცეს ყველას და არც პოლიცია შეწუხდება ჩვენი დაცვით და ამ ბინების დაცვით და არც ჩვენ შევწუხდებით ამ სიტუაციაში ღიაცვისთვის კოპი. რატომ არ მოვიდა? მაგის პასუხს ველოდებით ჩვენ. მოდი. გელოდება ამდენი საზოგადოება, ბავშვები, დიდები და პატარები. მოდი. თუმცა არავინ არ მოდის, რატომ? სამწუხაროდ. ძალიან გლახარ ქვეყანაში რომ ცხოვრობ, ეს რეალური. რა პასუხი? ეკმება რამე? მოდი. მობძანდი, ყავა არ მაქვს და ვალევიო, მაგრამ იმასაც ნახავ. ასეთებია.
მოდი გავუტომ ზიურის გავესაუბრებით კიდევ ერთხელ. რას ნიშნავს, რა გამოჩნდა თქვენთვის დღევანდელ საღამოს, როცა რამდენიმე საათი ამ სიცივეში დგახართ საღამოს 8 საათიდან და ითხოვთ, რომ ვინმე მოვიდეს ბათუმის მერიიდან, ან აჭარის მთავრობიდან არავინ არ გამოჩენილა. რას ნიშნავს ეს პასუხგაუცემლობა თქვენთვის? ეს ნიშნავს საკუთარი ხალხის უყურადღებობას და ადამიანის არ დაუფასებლობას, როგორ შევაფასო არ ვიცი, მათი გადმოსახედიდან. კარგი, თქვა დასვენების დღეა, მოვედით და პირად დღეა გავითვალეთ, მაგრამ როდესაც სამუშაო დღეები აქვს, საათები აქვს, ჩვენ მივდივართ იქა, შეხვედრა დაანონსებს შეხვედრას არ შეხვდება, მიდიხარ, გადის მეორე კარები და სადაც მოქალაქეებს და კომუნიკაცია არ აქვს და ჩვენ ასეთი ხელისუფლების მოიმედე როგორ დავწერ. თქვენ არავინ ხვდებათ ბათუმის მერიაში, მათ შორის არც ბათუმის მერი. არც მერი ხდება უშუალო თუ ზალით როგორმე დაანონსე რომ იქ მოვა ან გავა თუ ქუჩაში დახტები და შეხვდები ეს გამოსავალი მეტი არ არის. და შეისწავლეს ამ დრომდე თქვენი საჭიროებები, თქვენი პრობლემები რეალურად, ვინც არ იცის თქვა თქვენის შესახებ. ვიღაც მარტო ხელა დედა, შუშუმპირის დედა და ხო, წლებია ითხოვთ ყურადღებას, მაგრამ ამ დრომდე არანაირი ნაბიჯი არ გადაუდგა სოციალისტ მთავრობას. მე მას ვიტყოდი, რომ წინა ხელისუფლებას ის სანამ ახალი მერი მოვიდოდა, განაცხადი შევიდოდა, მიდიოდა წლიდან წელი მოდიოდა, ხოლო პასუხი იყო ერთი, არ არსებობს, ითხოვდა არ არსებობს მერიაში. და ახალი მერი თითქოს დაინტერესა უსაკაროებისგან გამომდინარე, მაგრამ როდესაც თამაზაშვილი და ბატონო სოხა თამაზაშვილთან მინდოდა უშუალო შეხვედრა, ნაძვის ხესთან გამოგვაძრება სრული ასული ნიშნულობა. მე ზრუნა უსახკაროებზე, ჩემი პრიორიტეტიაო და მაგას ამბობდა ხალხის გადმოსახედიდან და უკან მისი მეუღლე იდგა და როგორც სინიკოსად იცინოდა ეს ინტერნეტის იყო დაფიქსირებული. რა გამოჩნდა თქვენთვის მისი ასეთი პასუხით, რაც მოისმინეთ თამაზაშვილისგან სახელმწიფო ნაძვისგან? ჩვენი უსახკაროების მიმართ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეები მოწყვა კატეგორიებს დასინენ ეს იმიტომ რომ ხელისუფლებას მხარს უჭერენ. ხვალ ეს ხელისუფლება როდესაც ძირში დაეცემა, მაშინ გათელავენ გადაუვლიან, როგორც წინა ხელისუფლებას გაუკეთეს. ეს ელის მას კიდო. რაზე ახლა ორიენტირებული ოცნების მთავრობა თქვენი აზრით? რაზე ზრუნავს? საკუთარი ჯიბეების, აი ელემენტად რომ გავთვალოთ ხელფასები, რომელიც 29,000-მდე ავიდა 29,000 ლარისას რას აკეთებენ? სახელმწიფოს იცავენ, მოქალაქეების ინტერესებს იცავენ. ქარხნები ამუშავებული რა არის? კერძო საკუთრება ბიზნესი, სადაც ხელს ითმობენ, ერთმანეთს ხელს ატმობენ, დანარჩენი მათი მოქალაქეების ზრუნვა არის ნულის ტოლფასი. არ ზრუნავენ რეალურად მოქალაქეების საჭიროებებზე, თქვენ ესე ფიქრობთ? რაღაცა თქვა ასე გროშები რომ გადმოგიგდონ, იგი დაგამადლიან. აი ახლა ამბობენ რომ გაიაფთება მედიკამენტები, ასევე საკვები პროდუქტებიო, ირაკლი კობახიძე რასაც ამბობს. გჯერათ ამის რომ ეს გაიაფთება? ბატონი კობახიძის გადმოცემიდან, სადაც ინტერნეტ სიჩეში განთავსებულია მისი საუბრები, რადგან მეტი თქვათ ქსელებია, სუპერმარკეტები გამომდინარე აქეთ გამოიწვია სიძვირე. კი, მაგრამ გათვლა რა, კაიდერი მამიშვილო, როდესაც მეტი ქარხნები, მეტი ქსელებია, მეტი აფთიაქებია, უფრო გასავალი უნდა კონდეს საკონოში. რა დავჭირთ ქართველებმა 3,5 მილიონი ვიყავთ და ალბათ 1,5 მილიონი აღარ ვართ და ვინ სარგებლობს ამას? ალბათ უცხო ტურისტები ჩამოსული პროგრამა ქართველებზე არ მაქვს საუბარი, რომ რეალიზაცია მოგაკეთდეს. აი მუსახკაროებთან დაკავშირებით რა პოლიტიკა აქვს ქართულ ოცნებას თქვენ დაკურებით რა? როგორ ვთქვათ ოცნების დასახელებაში კონკრეტულმა ოჯახებმა მიიღეს თქვათ ეს ბინები, ხო? როგორ მოხდა ეს თქვენი აზრით? თითქოს არის პროგრამა უსახკაროთა პროგრამა შემუშავებული, რომელიც დეკემბრის თვეში მოხდა ამ აკინძვამ საბუთების და 2008 წელს აქ ამ პროგრამა რომ უსახკაროებს შემოხვდა თუ ჩვენ მათი მხარდამჭერი ვიქნებით. ესა მათი გაგრძელა ჩემი სწორი ხედვა მათ მიმართ. ანუ რეალურად თამით ახდენს ის გავლენას აუმრჩეველზე და წინასაარჩევნოდ იყენებს. წინასაარჩევნოდ სრულ დაპირებებით შემოიფარგლებიან მხოლოდ მაშინ ახსენდება ჩვენი თავი, მაშინ ახლობენ უშუალო დროს რომ მოქალაქეებთან ქონდნენ კომუნიკაცია. მადლობა, ეს ბზიური ბალანსია. მარტო ხელა დედა, მისი შვილი არის შუშუმპირი და ის წლებია მართლაც დგას საპროტესტო აქციებზე და ითხოვს დახმარებას, ითხოვს შველას. თუმცა ამ დრომდე არ შექმნა რამე ისეთი პროგრამა, რომელთაც ისარგებლებდა ბზიური ბალანსზე.
ასე თუ ვითარება ამ დროისთვის გოგოლის 11-ში ვითარება ამ დროისთვის მშვიდია, ცოტა ხნის წინ იყო ერთგვარი დაძაბულობა, როცა მოქალაქეები ითხოვდნენ პოლიციისგან პასუხს თუ რატომ არ უნდა გქონდეთ მათ იმის საშუალება, რომ დაიკავონ ეს კორპუსები, თუ ეს კორპუსები ეკუთვნის სახელმწიფოს და მათ უთხრეს ასევე გოჩავანაძე საჭირის პოლიციის მაღალ ჩინოსანს, რომ პოლიცია უნდა ემსახურებოდეს ხალხს და არა დარღვეიცავდეს სარიელ შენობებს, მაშინ როცა დარღვეულია ადამიანის უფლებები და მოქალაქეების აქ შეკრებილი ათეული მოქალაქეები საპასუხოდ დღეს არავინ მოვიდა ოცნების მთავრობიდან. დღეს საღამოს დაახლოებით 8 საათიდან შეიკრიბნენ მოქალაქეები გოგოლის 11-ში და მოითხოვეს, რომ მათ უნდა მოსულიყო ბათუმის მერიის წარმომადგენელი ანაჭარის მთავრობიდან ვინმე, თუმცა არავინ გამოჩენილა ოცნების არლეგიტიმური და ანტიკონსტიტუციური მთავრობიდან, ხოლო პოლიციელები ჩააყენა ოცნების არლეგიტიმურმა მთავრობამ იმისთვის, რომ უსახლკაროებმა ვერ შეძლონ შესვლა ამ კორპუსებში. მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ ესენი არიან მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ, რომ არიან უსახლკაროები და ასევე მინდა ვთქვა ისიც, რომ ამ დრომდე რომელიმე სახელმწიფო ორგანოს არ შეუსწავლია ამ კონკრეტული ოჯახების საჭიროებები, მატერიალური შემოსავლები და ვთქვათ ის არ გადაუმოუწმებია, რამდენად რეალურია მათი მოთხოვნები, მაგრამ ფაქტია, რომ მათ შორის ძალიან ბევრია სოციალურად დაუცველი ადამიანი, შუშუმპირები ან მათი მშობლები, ძალადობის მსხვერპლები, მარტოხელა-დედები და ძალიან კაფეოდ ჩანს ბევრ შემთხვევაში, რომ მათ არ აქვთ იმის საშუალება, რომ გადაიხადონ ყოველთვიურად ბინის ქირა ან ისარგებლონ მიაფის სახლის პროგრამით, სადაც ერთ-ერთი სავალდებულო პირობაა ის, რომ უნდა გქონდეს ოჯახს სტაბილური შემოსავალი ყოველთვიურად და ფაქტია, რომ ბევრ შემთხვევაში ეს ოჯახები წლების განმავლობაში ძალიან რთულ პირობებში ნაქირავებ ბინაში ცხოვრობენ და ფაქტია ასევე ისიც, რომ ეს ადამიანები წლებიად განან ქუჩაში არაერთ საპროტესტო აქციაზე და ითხოვენ ოცნების მთავრობის ყურადღებას, მაგრამ ოცნების მთავრობას მათთვის ამ დრომდე არ მოუწვია. ჩვენი სათქმელი რა არის და? ეკნება ეს მე მეკნება მითხარი. ჩვენი ტელევიზიის ხალხი ჩვენ გვიღებს რა. პირდაპირ ეთერში ხართ, მითხარი თქვენი სათქმელი. მე ნათელ ახმანაძე გაწუხებ, რომ ამ ხალხის აჭარის გულისკივილი ძალიან. მე ის დრო დადგებოდეს, რომ ჩემი აჭარის მოსახლეობა დაქირავებში არ იყოს. წამის ფული აღჭება. სატან პატიცურომ უფროსებო. ხო დაეხმაროთ ამ რატომ უნდა იყოს საქართველოში ადამიანი ნაქირავებში? ამაზე ყველამ გამეცეთ პასუხი, მთავრობამ გამეცეთ პასუხი. მეტი რამე არ მინდა. ამ დროს რატომ უნდა ვიყო ქალი ქუჩაში მე? თქვენ როგორ აღმოჩნდით ნაქირავებში, მოგვიყევით თქვენ შესახებ? როგორ ნაქირავებში? ბავშვები გავზარდე. როგორ ვიცინყვას კი? ახალგაზრდა შეუწყეთ ხელულა პარიკო. კი დედა მშობელი ვარ. შეუწყა ახალგაზრდობას ხელი, დედის მინაშ დროით შვილს შევიყვანე. მე ვარ ქუჩაში. ახალგაზრდებს საქართველოს ერი ჭირდება. ბადი შევიყვან. გოგო გავათხოვე. მე ქუჩაში ვარ. ჩემი ძმის მინაში ერთოთახიან მინაში. რამდენმა უნდა ვიცხოვროს? სინის ნამში ყველას გვაქვს, ხო? გთხოვ, შემაძლებიოდი ბინა. გადამიხდი რასაც დამავალეს თავრობა და ჩემი საკუთარი ბინა მექნება. ერთოთახიანი მაინც გქონდეს რა არის? თუ არ აქვს ზოგიერთი შეიძლება. ინვალიდი ბავშვები ყავან. რამდენი ხალხი ვიცი? გაჭირებული ხალხი შემიყვანიან აქედაში მე ბინაზე მუშაობ საერთოდ. დაჟე ჩემი ფული ჩამიდია, შემწოდებია ქალი პიროვნება. 6 მაგნიანი ქალი ხაზიკამ ბინაში არ შუშვა. ახლა სადაც მე ვცხოვრობ, ამჟამად შემჩეკოს 6 ნომერში არის აღებაში მაიადგინე. საწავიდე პატიცემულო უფროსებო, მითხარით გამაგებინე. გავტეხო? არ მინდა. მე ნებით გთხოვ თქვენ დამაკმაყოფილოთ, შემაძლებიოთ მარტივად. ყველა მოქალაქე იყოს ბინაში. და არა ციხეში ყველანი თავის ბინაში, ნაქირავებში კი არა, ბინაში სიცხილი. მთავრობამ წვენია თქვენიდან ვერც კაბინეტში მოდივარ თქვენთან. მერიდება ყველა ყოველთვის ამ საქმეზე ლაპარაკი მერიდება. ხვდებიან უნდა იყოს მოქალაქე ნაქირავებში. ყველას მიდივარ და არ ვინმე ხვდება. ხვდებიან, როცა მიაკითხეთ კაბინეტში შეხვდეთ და გელაპარაკეთ. ვინ დამელაპარაკა? თავრობის რომელიმე წარმომადგენელი. არა, რომელმა ხარ. აგერე ბაზართან გადახეს. ატეხეს ბაზარში ბინა. მეც ვიყავი იქ, მაგრამ ქალმა გამოგვაგდო გარედან. არ შეგვიშვა იმ ბინაში ქალმა, იმიტომ რომ ჩვენ შევისყიდეთ მაი ბინაო. მე შევისყიდი ქალო. ყველა სოციალ დაუცველი ვეტერანი ვარ. გთხოვთ, გაითვალისწინოთ ამ ხალხის მდგომარეობა
არც ერთი ნაკერევში არ იყოს ეს ჩვენი აჭარის მოსახლეობა. ცივი ომია. ვაინა начинается Грузия. Зачем მოხდა так? Зачем? რატომ თავრობა არის ამდენი ბინები გაკეთდა? ამდენი შენდება, ლამაზდება ბათუმი. მე არ ვარ მდიდარი რა ვქნა? თავრობა პენსია მოწა 300 შევიწა. მეტი არ შემიძლია წამის გული არ ახლა ხომ მოგიმატათ პენსია? რაია 20 ლარი ბიჭო. 20 ლარი რაია. ახლა არა ქალბატონო სამაგერად საკვები გაიაფთებაო. საკვები გაიაფთებაო. როგორ გეკადება ჩემო ვაჟკაცო ბიჭო? მე მგონი? შარიკი არ გაგმოშვებული. არა ირაკლი კობახიძე თქვა რომ გაიაფთებენ ამას. რა ის გაიაფთება შენი მაგრამ 20 ლარში რა უნდა იყიდო მითხარი 20 ლარში რა მოდის? პური ბებო. ესე იგი არ მოკდემ შერი ხო? პური და წყარი შელბეთი გავაკეთე და ვაკეთე. სიო მეტი არაფერი. იყო ლაპარაკი, იყო პენსია რაღაცა. იყო ჩემოწმა ლაპარაკი. მაგ ფას დაკლებაში მაგრამ არაფერი თვითონ უმატებენ ის. ჯერათ რომ პროდუქტები გაიაფთება. მე არ მჯერა. ბინა არ არის ეფიანი და გაძვირებული ასტუკნოის ნაკრეების და მაი პროდუქტი გაძვირდება, უფრო გაძვირდება. არ გაიფთება, უფრო უმატებს. ავტობუსის ფასი ძვირდება, ამაზე რა სიტყვით? მაგრამ ამბობ. ავტობუსის სლავანესი 70 თეთრი იქნება. ავტობუსი უმატებს. სოციალური დაუცველობის იგი უფასოა ჩვენთვის, მაგრამ ფასიანიც არის მასე. ფასიანი. და იმან თუ უმატა გაჭირებულ ხალხს, მაშინ აფერი არა. გასაგებია ზაურობაში ვითხარით სათქმელი, რა გაქვს სათქმელი რისთვის მოხვედით აქ? მე რა გითხრა ახლა, მე წაღანას თქვი და ახლა ვამბობ. აგერ ცხოვრობ ბუეში ვარ შესახლებულება კარგი. დიახ. რამდენი წელია ბაქრატ შესახლებული ხარ? რამდენი წელია ბაქრატ? 20 წელია ვარ, მაგრამ არც გაზი გვაქვს, არც აბონენტი ვარ. არაბეი და 4 წვილი თორქმარი ვარ. 3 ბიჭი მყავს. 3 ძალი მყავს და 6 შვილიშვილი ვარ. 14 სული ცხოვრობ 2 ოთახში. ხო, ანუ ის თქვენი საკუთრება არ არის, მაგრამ ცხოვრობთ უკვე წლებია. იქიდანაც ხრის, ბუესი ხრის, მერია ვერ ხრის. ანუ გთხოვთ ოფიციალურად დატოვეთ ეს შენობა. ხო, დატოვეთ. და მივადგიო ერთი ოთახი, მივადგი პატარა ოთახიო, ერთი ბაღანას გავარიგებ მე. ეს თელი პოლიცია მოყავს, იგი აგიგავე და შალეო. რა უნდა მაშინ კიდე მიყვეთ აცხა მე უკრა აცხა მომეც არ მომწეს არაფერი 20000 ლარი და იმას და გადება არ დაუშვალე მაინც და რაც ეს გუშინთვის მომიდანის ქვითარი 20000 ლარიანი ჯარი ვარ სოციალურად დაუცვი მანამდე იქ როგორ შეხვედით ამ კორპორაციას მანამდე ის აბაშიძეს დროს რომ შესახლება იყო მერიამ შველიძე იყო მაშინ მინისტრი და იმაში გვასახლა ბაქო ხო და არც პატრონი არ ყავს გაზია ჩვენ არ გვაქვს არაფერი არ გვაქვს წყალი ერთი წყალი გვაქვს რომ უფასო გვაქვს რაცონ გვაქვს შუქი გადასახადი 4 სული ვარ ერთ აბონენტზე და 4 სული სოციალურად ვარ 200 ლარს ვიხდი 170 100 ლარს ვიხდი სინარდეს და იმას ვნახავს ახლა იგი სოციალურს და ეს აი სოციალურს სინარდეს ამდენს თუ არა 4 ოჯახი 4 აბონენტი ერთ იმაზე ვცხოვრობთ დავიდაივარ და მესმის მადლობა თქვენი სახელი და გვარი თემური ჯავაბი მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის მადლობა თქვენს გვარზეში არის ვითარება ახლა გოგოლის ქუჩაზე მოგესალმებით კიდევ ერთ მოქალაქეს პირდაპირ ეთერში ვართ გითხარით თქვენი სათქმელი რა გითხრა რომ მაჩემო თქვენ რა გაქვთ სათქმელი ჩემი შვილია ვარ რატომ გადაწყვეტეთ რომ დღეს მოსულიყავით თან ამ მდგომარეობაში რაც ეხლა თქვენ გაქვთ მაგ გოგოლის ერთმანეთში მაგიტო გადავწყვეტე და არ გვაქვს შესაძლებლობა და მაგიტო გადავწყვეტე რას ნიშნავს თქვენთვის ეხლა დღევანდელი რეაქცია მთავრობის როცა ის არც კი მოვიდა მთავრობიდან ან მერიდან ვინმე რომ გაგსაუბრებოდათ ეს რას ნიშნავს თქვენთვის ავშავს მოვლა იმედი კარგი მადლობა მოქალაქეები როგორც ხედავთ რჩებიან გოგოლის 11-ში ეს ის კორპუსებია რომელიც უკვე სახელმწიფოს ბალანსია და სწორედ მის გადაცემას ითხოვენ მოქალაქეები რადგან წლებია ისინი არიან უსახლკაროები როგორც დაუტყვებიან და არ აქცევს მათ ყურადღებას მთავრობა არ შეუმუშავებია რამე ესეთი პროგრამა როგორც მუნიციპალიტეტს ასევე აჭარის მთავრობას ან საქართველოს მთავრობას რომელიც გადაჭრიდა
უსახლკაროების პრობლემებს. მათ შორის ისეთი უსახლკაროების, რომლებიც განსაკუთრებით მოწყვლადები არიან სოციალურად დაუცველი ადამიანები, რომლებიც იღებენ შემწეობას, არ აქვთ სტაბილური შემოსავალი, რომ ვთქვათ, ყოველთვიურად გადაიხადონ ქირის თანხა, ან იყიდონ ბინა, ან ჩაერთონ ისეთ პროგრამაში, როგორიც არის იაფის ახლის პროგრამა, მაგალითად გვენიცით, რომ იაფის ახლის პროგრამის შემთხვევაში სავალდებულო პირობაა ყოველთვიურად თანხის გადახდა, რასაც ამ აქ შეკრებილი მოქალაქეების დიდი ნაწილი ვერ შეძლებს. არიან ასევე მარტოხელადედები, ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალები, შუშუმუპირის მშობლები და ისინი წლებია მართავენ საპროტესტო აქციას ბათუმის მერიასთან, აჭარის მთავრობასთან, მაგრამ როგორც თავად გვიყვებოდნენ ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერში, ამ დრომდე მათი საჭიროებები არც კი შეუსწავლია ოცნების მთავრობას. დღეს საღამოს 8 საათიდან შეიკრიბენ აქ მოქალაქეები გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში და მოითხოვეს, რომ შეხვედროდა მათ ვინმე ბათუმის მერიიდან ან აჭარის მთავრობიდან, მაგრამ აქ არავინ გამოჩენილა აჭარის არლეგიტიმური მთავრობიდან ან ბათუმის მერიიდან არავის არ მოусმენია დღეს ამ მოქალაქეებისთვის. მოქალაქეები რჩებიან ისევ გოგოლის ქუჩა ნომერ 11-ში. ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები, ჩვენ რჩებით ადგილზე და აუცილებლად მოგაწვით ინფორმაციას აქ განვითარებული მოვლენების შესახებ. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.